მოგესალმებით მეგობრებო, ერთ ძალიან პატარა და მცირე ვიდეოს ჩაწერა მინდა. კერძოდ ფარების გამწმენდ საშუალებასთან დაკავშირებით, რომელზეც ჩავწერე მე აი ეს ვიდეო, რომელიც სკრინსაც ეხლა აქ ხედავთ. და ეს ვიდეო ჩაიწერა 3 თვის წინ და მომივიდა მაშინ უამრავი კომენტარი, რომ 2 კვირაში, ერთ თვეში, მაქსიმუმ 2 თვეში ხელახლა გექნებათ გასაწმენდიო. ეხა განახებთ, როგორ გამოიყურება ჩემი მაშუქები 3 თვის და ცოტა მეტი დღის გასვლის შემდეგ. წავედით. არ ვიცი, საიდან, რომელი მხრიდან განახოთ? ზევიდან, ქვევიდან, ესე, ასე, ერთი, ასე, მეორე. თან ცოტა გასარეცხია, რა მტვერია დოს. გუშინ წინ გავრეცხე და იმის მერე გარეთდეს. ეხლა თქვენ მეუნებით, ამაზე მეუნებოდით, რომ 2 კვირაში და ერთ თვეში და 2 თვეშიო ხელახლა გასაწმენდი იქნებოდაო და მე მგონი, რომ თქვენ არ იყავით მართალი და მე ვიყავი მართალი, რომ ეგრე მალე არ გაფუჭდება თქო. ამა წარმატებებს ყველას.